دیدمت متر تو خاصنده داشت عملزو თავისუფალი დემოკრატების ახალგაზრდა ორგანიზაციამ ალიანსელებთან ერთად გადაწყვიტეს შეეტარებინათ და დაეწყოთ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, ეს არის დიალოგი ახალგაზრდებთან ბრძოლა არსებობისთვის და ერთ-ერთი ყველაზე მწვავე და აქტუალური საკითხები განიხილება. ეს არის ჩვენს ქვეყანაში ნარკომანიის პრობლემა, ჩვენს ქვეყანაში დემოგრაფიული პრობლემები. ეს ორი თემაა, რომელსაც დღეს განვიხილავთ. რომ დღეს ნარკომანი ითვლება კრიმინალად, ეს კიდევ უფრო მეტად ართულებს ვითარებას, ვინაიდან მათი არამათ რეაბილიტაციაზე გამოჯანმრთელებაზე ორიენტირებული სახელმწიფო პოლიტიკა არ მეტყირიქით დასჯაზე, და შანტაჟებაზე და ამ ადამიანებით ის გამოყენებაზე საარჩევნო თუ სხვა მანიპულაციებს. რომ ვფიქრობ, რომ ყველა პოლიტიკური ძალისთვის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა უნდა იქცეს სწორი პოლიტიკის პირველ რიგში შემუშავება და მეორე მხრივ უკვე ამ პოლიტიკის იმპლემენტაცია იმისთვის, რომ შევამციროთ ის მავნეზე გავლენა, რომელიც ქვეყანაში არის. ნარკომანია არის მთელი საზოგადოების პრობლემა, არა მარტო ქართული საზოგადოების პრობლემა. და ვფიქრობ, რომ ამ პრობლემის მოგვარებაში უნდა ჩართულ როგორც ახალგაზრდები, ასევე სტუდენტები, თითოეული ოჯახი, ასევე პოლიტიკოსები.